ბიძინა კულუმბეგოვი, ალერგოლოგი, იმუნოლოგი, გვერდთვება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონო ბიძინა, მადლობა, რომ მონაწილეობით გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. თქვენ გქონდათ ნათქვამი, ასე თუ გაგრძელდა, შეიძლება ისევ დადგეს საველე ჰოსპიტლების გახსნის აუცილებლობა. ამ წრიდან ვერ გამოვდივართ. როგორ უნდა გამოვიდეთ? რა არის ახლა პირველი რიგი სამოცნა? ჩვენ ვიცით, რომ მარათონი დაიწყო დაავადებათა კონტროლის ცენტრმა ვაქცინაციის მიმართულებით, ხომ არ არის ესეც დაგვიანებული გისმენთ? Ну, расაკვირველი ახლა თითქოს ყველა მიცის პასუხი ამ კითხვაზე, როგორ უნდა გამოვიდეთ ამ წრიდან, მაგრამ ქმედებაში ამის გადატანა ძალიან გაუჭირდა ჩვენს საზოგადოებას და დაუჭირდა ჩვენს სახელმწიფოს ამისთვის ქმედითი, ასე ვთქვათ, ღონისძიებები განახორციელოს. ეს არის ცალსახად ვაქცინაციის პროცესის გააქტიურება. ჩვენ ახლა მოწოდებებით, რომ ვაქცინა ძალიან კარგია და ასე შემდგომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს უნდა განახორციელოთ და ახსნა განმარტება გავაკეთოთ, მაგრამ ამოიწურა იმ ადამიანების რესურსი ძალიან ახლოს არის, რომელსაც მხოლოდ სიტყვიერი განმარტებით, ასე ვთქვათ, შეეძლებათ გადაწყვეტების მიღება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აცრილი მოქალაქეების და არა მარტო აუცრელების დაცვისთვისაც ქვეყანამ გააკეთოს რაც შეიძლება სწრაფად კოვიდპასპორტების სულფასოვნად შემოღება და მხოლოდ მათით უნდა მოხდეს ადამიანების დაშვება დახურულ შენობებში, ტრანსპორტში და ასე და ასე შემდგომ. პასპორტი კიდევ ერთხელ მინდა განმარტო ეს გამოვა ირიბი მანდატორული ვაქცინაცია ასეთი სურათი გვექნება თუ ასეთია? არა, ალტერნატივა არის აქ სამი. კოვიდ პასპორტი მოიცავდეს ინფორმაციას ვაქცინაციის სტატუსზე, უნდა მოიცავდეს ინფორმაციას გადატანილ ინფექციაზე და უნდა მოიცავდეს ინფორმაციას ბოლო 3 დღის განმავლობაში ჩატარებული ტესტზე. სამი ალტერნატივა ექნება ადამიანებს და მხოლოდ ამით მივახცევთ საზოგადოების უსაფრთხოებას. მეტი გამოსავალი უბრალოდ არა ჩვენ ახალი ველოსიპედის გამოგონება საჭირო არ არის. ევროკავშირის უმრავლესმა ქვეყანამ, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ფედერალურ დონეზე არა, მაგრამ ძირითადი შტატების დონეზე, მხოლოდ ამ გადაწყვეტილებით მიაღწიეს მათ მაქსიმალურ მოცვას საზოგადოებაში. სხვანაირი, უბრალოდ მეტი ალტერნატიული შესაძლებლობა ეხა ჩვენ აღარ დაგვრჩა და რაც უფრო ბევრს, ასე ვთქვათ, დროს დავკარგავთ და დავაგვიანებთ, ბევრი ადამიანის სიცოცხლე შეეწირება სამწუხაროდ ამ პანდემიას, იმიტომ რომ საშუალო დღეში 5000 ავადობა, ეს რომ ელემენტარულად ორ კვირაზე გავამრავლოთ, 70000 ადამიანია და ინფიცირების 70000 ადამიანის ინფიცირებას უდრის და 1% აქედან იღუპება, ანუ 700 ადამიანი სამწუხაროდ ჩვენ ეს ყოველდღე უნდა ვახსენოთ ჩვენ საზოგადოებას, მიუხედავად იმისა, არ უნდა ჩვენ საზოგადოებას რომ გველაპარაკოთ COVID გარდაცვალების ლებაზე, მაგრამ ეს ის არის, ასე ვთქვათ, რაზეც თავარი აქცენტი უნდა გაკეთდეს, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს აქედან თავის დაღწევის შესაძლებლობა და ეს თავის დაღწევის შესაძლებლობა არის სწორედ 11-ჯერ შევამციროთ გარდაცვლილი ადამიანების ციფრი, თუ ჩვენ ვიქნებით წარმატებული ვაქცინაციის ქვეყანა. მეტი ალტერნატივა უბრალოდ არ არსებობს და რაც უფრო სწრაფად დავიჯერებთ ამას, მით მალე დავაღწევთ თავს ამ დაუსრულებელი ტალღებისგან. კი ბატონო, დაახლოებით საუბარია მილიონ ნახევარი ადამიანის კიდევ 10-ზე წლის ბოლომდე. ძალიან რთული იქნება ამის დაძლევა, თუმცა ადი არის სასურველი. ტვინდემია, პარალელურად გრიპის სეზონი, რასაც უფრო მწვავე ფორმებში როგორც ჩანს ელოდებიან ახლა. ხომ არ ფიქრობთ, რომ გრიპის ვაქცინაც, არ ვიცი, სასურველია იყოს უფასო იმისთვის, რომ მეტი ადამიანის მოცვა მოხერხდეს ამ მიმართულებითაც? ხო, ჩვენ ახლა რეალისტურად უნდა შევხედოთ ამ პროცესს. ახლა გრიპზე მთავარი აქცენტის გადატანა, მე ვფიქრობ, არ არის სწორი, უნდა ვორიენტირდეთ ჩვენ კოვიდზე, იმიტომ რომ გრიპთან მიმართებაში ბევრი რამ ცნობილია, სამკურნალო მედიკამენტებიც კი არსებობს რისკის ადამიანებისთვის. 200000 დოზა ძალიან კარგი არის, ვთქვათ, კომერციული სექტორმაც უკვე შემოიტანა. 200000 დოზა არის უსასყიდლოდ რისკის ადამიანებისთვის. საერთო ტენდენცია ჩანს, რომ აი ნიღბის სტარების მაჩვენებლები, რადგანაც ვთქვათ, ამ პერიოდში ახლა მოიკლო, მაგრამ მაინც ნარჩუნდება გრიპის სეზონი, ესეთი ძალით ბუნებრივი არ იქნება ეპიდემია, როგორც თქვა ჩვენ კოვიდის გვეშინია. ამიტომ ეს მნიშვნელოვანია, ამაზე ვიფიქროთ, რისკის ჯგუფები ავცრათ, ვისაც სურვილი აქვს საკუთარი მატერიალური რესურსით აიცრება, მაგრამ თავარი ორიენტირი ჩვენ ახლა უნდა გავაკეთოთ იმ დემიაზე, რასაც ქვია კორონად გამოწვეული პანდემია და არ უნდა, ასე ვთქვათ, გადავიტანოთ, ასე ვთქვათ, დიდი აქცენტები ამ შემთხვევაში. თუმცა კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ კორონას პანდემიასთან, სადაც რეალურად ჩვენ ცარიელი ხელებით ვებრძვით ინფექციას და მხოლოდ ჯანგბადია რეალური წამალი და მეორეს ხრივ გვაქვს არაჩვეულებრივი საშუალება პრევენციის ვაქცინაცია, ხო? ეხა ამის არ გამოუნებლობა არის პრაქტიკულად დანაშაულის ტოლფასი და ამიტომ თავარი აქცენტი აქეთ უნდა გაკეთდეს. თუმცა რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ რისკის ადამიანები და რისკის ჯგუფები, ესეც შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რა არის
კოვიდის შემთხვევაში და რა არის გრიპის შემთხვევაში. ესენი იდენტურია, ანუ ქრონიკული დაავადებების მქონე და ასაკოვანი ადამიანები. გრიპის შემთხვევაში ერთადერთი კოვიდისგან რისკის ჯგუფებში შემოდის სკოლამდელი ასაკის ბავშვები და განსაკუთრებით 6 თვიდან 2 წლამდე ბავშვები და 5 წლის ასაკამდე, როგორც თქვი. ამიტომ ბავშვებისაც რა გრიპის დროს ძალიან მნიშვნელოვანია და როცა პირველად აკეთებს მშობელი საკუთარ შვილთან გრიპის ვაქცინას, პირველად ცხოვრებაში ორი დოზა უნდა გაკეთდეს 4 კვირის ინტერვალით, რაც ხშირად ეშლება ჩვენს ქვეყანაში და ვცდილობთ რომ მივაწოდოთ ეს ინფორმაცია მათ. კი ბატონო, ორი დოზა პირველად აცრის შემთხვევაში, საუბარია გრიპის ვაქცინაზე ბავშვებში. ძალიან დიდი მადლობა, ბიძინა კულუმბეგოვი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, ის ალერგოლოგ იმუნოლოგია, მასევე მშვიდობებით.